Ქართული ღვინის მწარმოებელ კომპანიებს კახეთში ბრიტანელი იმპორტიორების საცალო მოვაჭრების, ბაერებისა და სომელიების ჯგუფი ეწვია. მათ სხვადასხვა სტილის ქართული ღვინო დააგემოვნეს. თბილისში გამართულ სპეციალურ დეგუსტაციაზე კი ბრიტანელი სტუმრები 20 კომპანიის სხვადასხვა დასახელების ღვინოს გაეცნენ. Ღვინის ეროვნული სააგენტოს საქმიანობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა ქართული ღვინის პოპულარიზაცია საერთაშორისო ბაზრებზე. ბაზრების დივერსიფიკაციის მიზნით სააგენტო ახორციელებს სარეკლამო მარკეტინგულ კამპანიებს. ერთ-ერთი ასეთი კამპანიაა ღვინის პროფესიონალების ვიზიტი საქართველოში, რითაც მათ საშუალება ეძლევათ ადგილზე დააგემონ ქართული ღვინო, ასევე გაიცნონ ქართული ღვინის ტრადიციებსა და კულტურას. აღფრთოვანებული ვიყავი ქართული ღვინის ისტორიით, ამიტომ დაახლოებით მქონდა წარმოდგენა ქართული ტრადიციული წესით ქვევრში დაყენებულ ღვინოზე. საქართველოში მართლაც საუცხოო ღვინის წარმოება ხდება. აქ არიან საუკეთესო ღვინის მწარმოებლები, რომლებიც ღვინოს ჯერ კიდევ უნარჩუნებენ ქართულ ორიგინალურ ავთენტურ სახასიათო თავისებურებას. ახლა მე შემეძლება სახლში დავბრუნდე და გავაცნო ხალხს ქართული ღვინო. მე აქ უბრალოდ ძალიან ბევრი ზღაპრული ღვინო აღმოვაჩინე. ისინი შესანიშნავია, საუცხოოდ დამზადებული. შესაძლებელია მათი დატკბედა, შემიძლია გითხრათ, რომ ისინი კვლავ ინარჩუნებენ ისტორიულ ქართულ სახასიათო თავისებურებას.